Ce s-a făcut acasă este ujetul unde am născut. Trebuie să vândem de 5000 de bazele, mereu să rămân și gai marte bam. Pentru că gai să ne vadă că Tbilisi პირველად 3 წლის წინ ესტუმრა, თუმცა ამჯერად ფოტოკონკურსის ქოლგა თბილისი ფოტოს ფარგლებში ჩამოვიდა. ცნობილი ამერიკელი ფოტოგრაფი რიჩარდ ბრემი საქართველოს ფოტოკონკურს ქოლგას ჟიურის წევრის რანგში ეწვია, თუმცა გამოსახენად თავისი ნამუშევრებით ჩამოიტანა. ძალიან კარგი ფესტივალია. პირველად ვიღებ ამ კონკურსში მონაწილეობას. თბილისში ჩამოვიტანე ის ნამუშევრები, რომელიც ქუჩაში მოგ გადაღებული. გადაღების დროს არასდროს ვიმალები, ეს ყველაფერი კი მადლებს იმ შედეგს, რომ საბოლოოდ ვერავინ მამჩნევსა ფოტო უფრო კარგი და ბუნებრივი გამოდის. Უკვე გავიცანი რამდენიმე ახალგაზრდა ქართველი ფოტოგრაფი, რომლებიც ძალიან კარგად მუშაობენ დოკუმენტური ფოტოგრაფიის ჟანრში. ძალიან საინტერესო ნამუშევრებია. რიჩარდ ბრემის გამოფენის დათვალიერებას ქართველი მაყურებელი 2 მაისიდან შეძლებს, თუმცა მანამდე რუმს ჰოტელ თბილისში ქოლგა თბილისი ფოტო ოფიციალურად გაიხსნება. Levandel ფოტოკონკურსში მონაწილეთა რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირდა. Მასში მსოფლიოს 40-მდე ქვეყნის ფოტოგრაფი მონაწილეობს. ნომინაციაში წლის საუკეთესო ფოტო 9000-მდე ნამუშევარი იბრძვის. Მასშტაბები არის გაზრდილი, ეს ნიშნავს იმას, რომ ცნობადობა ზოგადად საქართველოს უფრო და უფრო იზრდება, უფრო მეტი ფოტოგრაფი იღებს მონაწილეობას ქართულ ფოტოკონკურსში, რაც ნიშნავს იმას, რომ თბილისი ნელ-ნელა ხდება საერთაშორისო ფოტოგრაფების შეხვედრის ადგილი ყოველ მაისს და სასიხარულოა ჩემი აზრით ეს ფაქტი. ქოლგა თბილისი ფოტოს გამარჯვებულებს ფოტოკვირეულის გახსნის დღეს წლის საუკეთესო ფოტოების ჩვენებაზე გამოავლენენ. რუმს ჰოტელ თბილისში ისინი ფულადი პრიზებით დაჯილდოვდებიან. ფოტოფესტივალის საპრიზო ფონდი $6000. ეს თანხა 4 ნომინაციაში გამარჯვებულებს თანაბრად გადაუნაწილდებათ. გამარჯვებულის ვინაობა უკვე ვიცით, თუმცა ამას მაყურებელს ფოტოკონკურსის ჩვენების გახსნაზე გავუმხელთ. ძალიან კარგი ნამუშევრებია წარმოდგენილი კონკურსზე. მნიშვნელოვანი საერთაშორისო პროექტია. საინტერესოა ის ფაქტი, რა გავლენას ახდენს საერთაშორისო ფოტოგრაფია აქაურ ფოტოგრაფებზე და პირიქით, ქართული უცხოურზე. 2015 წლის ფოტოკვირეულის ფორმატი წინასწრებზე მრავალფეროვანია. ფოტოკონკურსი 1-დან 5 მაისის ჩათვლით 12 საერთაშორისო და ადგილობრივ ჯგუფურ და ინდივიდუალურ გამოფენას უმასპინძლებს.